პანდემიით გამოწვეული ორწლიანი პაუზის შემდეგ მსმენელს თბილისი ოპენ ერ დაუბრუნდა. სულ 4 სცენა მუშაობს, მათი ნაწილი არტისტებმა უკვე დაიკავეს. ფესტივალში მონაწილეობენ ადგილობრივი და მსოფლიოში ცნობილი ბენდები. მარიამ ჯანელიძე გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. მარიამ, ვინ არის დღეს მთავარი სტუმარი? ორწლიანი იზოლებითი პანდემიის შემდეგ ოფენი არის კარი დღეს 3 საათზე გაიხსნა და მას შემდეგ აქ ჟღერს მუსიკა ამ დრომდე ჯაზ სივრცეში ისმოდა ბენდების მიერ გაჟღერებული მუსიკა უკვე 9:00 საათი რაც მთავარ სცენაზე გამოდიან არტისტები დღეს მთავარი გამომსვლელი იქნება ამერიკული ჯგუფი Cigarette After Sex რომელსაც საქართველოში ძალიან ბევრი მსმენელი ჰყავს მუსიკას და ოფენი არის მონატრებული მსმენელის რაოდენობა ძალიან დიდი არის ფაქტობრივად დღევანდელ დღეზე სრულად არის გაყიდული ბილეთები, თუმცა დაინტერესების შემთხვევაში ხვალდაზე ჯერ კიდევ არის დარჩენილი ბილეთები. მნიშვნელოვანია, რომ შეძენილი ბილეთებიდან შემოსული თანხის ნაწილი გადაირიცხება უკრაინის მხარდასაჭერად. ძალიან საინტერესო მრავალფეროვანი ლაინაპი გვაქვს. ჩვენი main stage-ის headliner-ები არიან Cigarettes After Sex, Alt J, Okeanel Zirai. და ასევე ძალიან საინტერესო და ძალიან დიდი სახელები გვყავს. მე მგონია რომ წელს ძალიან დიდი მრავალფეროვნებაა ფესტივალზე. აქედან გამომდინარე მოთხოვნაც ძალიან დიდი იყო და ძალიან ბევრ ადამიანს ველოდებით. ოფენი არის ჩემთვის არის ბავშვების ოცნება, რომელიც ამიხდა და ყოველთვის მინდა და აქ გამოსვლა, იმიტომ რომ არც ერთ ფესტივალი არ გამომიტოვებია და ძალიან დიდი სიყვარული ხარ ოფენი არის მიმართ განწყობილი. და ახლა დღეს ვსნით main stage-ს, რა ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და ჩვენ მაქსიმუმს დავდოთ აუცილებლად. ორი წლის წინ შედარებით პატარა ვიყავი და ვერ მოვიდიოდი, მაგრამ წელს მოვედი ჩემი გორებთან ერთად და ჩემი აზრით ძალიან გავერთობი. ოფენი არზე არის 4 სცენა დამონტაჟებული და ყველანაირი გემოვნების მსმენელისთვის ჟღერს აქ მუსიკა. როგორც ორგანიზატორები ვარაუდობენ, მსმენელის რაოდენობა გაიზრდება საღამო საათებში, მას შემდეგ რაც დასრულდება აქცია, აქ ელოდებიან ძალიან დიდი რაოდენობით, როგორც ქართულ მსმენელს, ისე საქართველოს სტუმრებს. ფესტივალი 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება და ასევე ერთ-ერთი მთავარი გამომსვლელი იქნება კვირას დასასრულს უკრაინული ჯგუფი Okeanelzi. და ასევე ხვალ Alt J დადგება მთავარ სცენაზე, რომელიც საფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ჯგუფია.